PMG. ყოველდღეს სამხრეთ ამერიკული სერიალები თუ ძალიან უნიჭო პროცესს უყურებთ, სამწუხაროდ საქმე გოქს პოლიტიკურ ინტრიგასთან. ასე აფასებს პრემიერ-მინისტრი ბოლო დღეების განმავლობაში ომეგა ჯგუფის საქმესთან დაკავშირებით გავრცელებულ ფარულ ჩანაწერებს, სადაც ხელისუფლების მოქმედი და ყოფილი პირველი პირების სახელები და გვარები ფიგურირებს. როგორც პრემიერ-მინისტრმა აღნიშნა, მიმდინარეობს გამოძიება, რომლის ფარგლებშიც ყველას ექნება საშუალება თავისი სიმართლე დაამტკიცოს, თავად კი კატეგორიულად გამორიცხავს ბიზნესის ეწოლის ფაქტებს. მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ მინისტრმა კაბინეტის სხვა წევრებსაც მოუწია ომეგა ჯგუფის თემაზე განცხადებების გაკეთება. თელარა გელანტია გააგრძელებს თემას პირდაპირ ეთერში. თელარა, საღამოშუბებს. საღამოშუბებს ბექა. დიახ, მიუხედავად იმისა, რომ პრემიერი თავად არ შეხები ამ თემას, მედიამ როგორც მამუკა ბახტაძეს, ისე მინისტრებს ბევრი კითხვა დაუსვა ომეგა ჯგუფზე სხვადასხვა რაკურსით. როგორც პრემიერმა თქვა, მთავრობის მიდგომა ბიზნესისადმი არის მეგობრული, ამიტომ ბახტაძეს არ სჯერა შესაძლო ზეწოლის. მთავრობაში ერთხმად აცხადებენ, რომ პოლიტიკურ სარჩულზე აქვთ ეჭვი და ამბობენ, რომ ომეგა ჯგუფის მსგავსი აქტივობის მიზანია არ გადაიხადოს ბიუჯეტის დავალიანება, რომელიც 50 მილიონ ლარს აჭარბებს. ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრის გიორგი ქობულიას განცხადებითაც იბერია ჯგუფის ომეგა ჯგუფის ბრალდებები მთავრობის მიმართ უკავშირდება იმას, რომ კომპანია სურს დავალიანების გადახდას თავი არიდოს. მაგ კომპანიას აქვს დიდი დავალიანება სახელმწიფო ბიუჯეტის მიმართ და აგრეთვე ბანკების მიმართ აქვს დიდი დავალიანება. აი ეს დავალიანებები გადაიხადო და მე ვილაპარაკოთ მაგათ ჩანაწერებს. აი სანამ მაგ დავალიანებებს არ გადაიხდიან, ეს ყველაფერი ძალიან გავს იმას, რომ არიდება უნდა თავის არიდება უნდა ამ დავალიანების გადახდისგან. აი მაგაში არის მთელი საქმე და თუ წესიერი ხალხია და ესე თქვათ ამბობენ, რომ მთავრობაში არასწორად მიდის პროცესები, ჯერ თვითონ თავის პროცესები გაასწორო და თავისი თავი გაიმართლო და მე ვილაპარაკოთ სხვა დანარჩენ ბრალდებულებებზე და მათ კომენტარებზე. ომეგა ჯგუფის თემასთან დაკავშირებით დღეს კიდევ ერთხელ მოუწია კომენტარების კეთება ფინანსთა მინისტრს ივანე მაჭავარიანის თქმით, ყოველი მომდევნო ფარული ჩანაწერი მას იმის ფიქრის საფუძველს აძლევს, რომ მოვლენა აბსურდულია. ამასთან მაჭავარიანი აცხადებს, რომ ოქუაშვილები ხშირად იტყუებიან. მაგალითად, მან ის მოიყვანა, რომ მისი თქმით, ზაზა ოქუაშვილმა რამდენჯერმე ითხოვა მასთან შეხვედრა და როცა მინისტრი მას შეხვდა ოქუაშვილის მეუღლემ, შემდეგ ნატო ჩხეიძემ თქვა, რომ მინისტრმა დაიბარა ისინი. ჩვენ ბუნებრივია დავინტერესდით შეხვედრის დეტალებით, თუ რა მიზეზით ითხოვა შეხვედრა ბიზნესმენმა მინისტრთან. შეგვიძლია მოვისმინოთ მაჭავარიანის პასუხი. მეგონა, რომ იქნებოდა ვალის შემცირების შეთავაზება, რამე ტიპის გრაფიკი, რაზეც აბსოლუტურად უარზე იყო, პრაქტიკულად შეხვედრა შეხვედრისთვის დამთავრდა. მე კიდევ ერთხელ აუხსენი მას, რომ ჩვენ ვერ დაუშვებთ იმას, რომ 50 მილიონი უპრეცედენტო თანხა, ხალხის ფული, აი ესე აიღოს, ჩაიდოს ჯიბეში და მე აქეთ დაგვიწყოს დავა. ეს არის წინასაარჩევნოდ მოგონილი თემა იმისთვის, რომ ხალხის ჯიბიდან ამოღებული თანხა, რომელსაც ჰქვია დავალიანება, ამ კომპანიამ აირიდოს თავიდან და არ გადაიხადოს. განაცხადა დღეს ომეგა ჯგუფის თემაზე დასმული კითხვის საპასუხოდ იუსტიციის მინისტრმაც. სხვა მინისტრებიც ფიქრობენ, რომ ომეგა ჯგუფს გადასახადების გადახდა არ სურს. მადლობა თელარას.